მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო სარხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტარო სარხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, ესეთი ტარო საჯარო გაშლები, დღის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა ასე თემაზე. რა მოიჩქარის თქვენკენ? უახლოესი დღეების პროგნოზი. ნახოთ აბა, რა მოიჩქარის თქვენკენ? უახლოესი დღეების პროგნოზი. Ვნახოთ გარდა ახალი წლისა რა მოიჩქარის თქვენკენ, რა ბედნიერება. Ცალ-ცალკე განვიხილოთ აბა, პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, აგრეთვე ოჯახური ურთიერთობა, ოჯახში დამოკიდებულება, საზოგადოებასთან თქვენი დამოკიდებულება და ბოლოს ჩანაფიქრი თქვენი უახლოეს დღეებში, აბა რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს დღეებში. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ ამბებს, აი ამ მოვლენებს, როგორ ხედავს. ნახოთ აბა, ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ. აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოიჩქარის თქვენკენ. ნახოთ აბა, უახლოესი დღეების პროგნოზი, უახლოესი დღეების პროგნოზი. პირველი, მეორე და მესამე. სიხარული, სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობები. ეს პირადი ურთიერთობები. ესე იგი, რომანტიკული ურთიერთობების შეხვედრა, ძალიან კარგი შეხვედრა და სტაბილური ურთიერთობა. არ არის გამორიცხული, რომ რაღაც ახალი ურთიერთობაც ყალიბდებოდეს. და თქვენი სიხარული. ძალიან სუფთა, ძალიან ისეთი ბავშვური სიხარული. და გაწონასწორებულობასთან, აი ამ გრძნობებში. Მოდით ვნახოთ აბა, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე. ისე პრინციპში აქ ამოვიდა უკვე, იმიტომ რომ თქვენ, როგორც აი ბავშვური ძალიან სუფთა სულის ადამიანი, ადვილად მოსატყუებელი ხართ. Ადვილად შეიძლება ადამიანმა მოგაჩვენოთ თავი, ვთქვათ, ძალიან ისე კეთილ პრინცად და თქვენ ეს დაიჯეროთ. მოდით ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ურთიერთობა, რომელიც არც ისეთი თბილი არ იქნება, აბა ვნახოთ. ფარველობა არის, ღვთის ფარველობა, აი ნახეთ. გამოდის მეფე, კაროლი და რაღაც კარგი ინფორმაცია გაჟღერდება. იცით, რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა შეიქმნება, კონფლიქტური ურთიერთობა იქნება ამ პიროვნებასთან, მაგრამ ესეც გადაივლის. ანუ ესე იგი, რეზიუმეს სახით, ახლო მომავლიდან, ახლო დღეებიდან მოდის ძალიან კარგი სასიხარულო ურთიერთობა, რომანტიკული შეხვედრა. როგორც ეტყობა, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, ან თქვენ გონიათ, რომ დამთავრდა ეს ურთიერთობა საერთოდ. მაგრამ ამ ურთიერთობის აღდგენა ხდება, ან კიდევ მეორე ვარიანტი შეიძლება, სულაც ახალი ურთიერთობა იწყებოდეს ვიღაცასთან გესმით. მაგრამ ამ პიროვნებას თქვენ ჯერ კარგად არ იცნობთ, ბოლომდე არ იცნობთ. რაღაცაში შეიძლება მოტყუებული დარჩეთ, მაგრამ ზოგადად საერთოდ ეს ურთიერთობა იქნება თქვენთვის კარგი და მშვიდობიანი. აი ნახეთ, კარგი და მშვიდობის მომტანი. რაღაც სიტუაცია შეიქმნება აქ ისეთი, რომ არიცით ამ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. მაგრამ აი ხო გეუნებით, ყველაფერი კარგად მოგვარდება. აი ნახეთ, მონეტების მეფე ამოვიდა. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ვო, ამოვიდა ოქროს გასაღები. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თქვენ თუ ეს ძალიან გულით გინდათ, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თქვენს ხელთ არის. აი ეს ოქროს გასაღები, თუ თქვენ გიღირთ, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობის გაგრძელება.
თქვენ შეგიძლიათ რაღაცნაირი მიდგომით, თქვენი დიპლომატიური მიდგომით, რომ ეს პიროვნება დაიმორჩილოთ და წამოიყვანოთ თქვენი თქვენს ინტერესების მიხედვით. Თქვენ ჯგუაზე, ასე ვთქვათ. Და რამდენად გიღირთება ამ პიროვნებასთან თქვენ ცხოვრება. Გიღირთ. Ai nachet ghirt, n-am duilat ghirt, da, șeli bait costrom, ai dris gzaze, muhteba is ragat bednireba, bedniri șehvedra, ai ruțat quen igr znoptrom, atlas espirovne parist queni, esiknebat dris gza, queni harmonizire bachteba, queni urtiet kage bachteba, uprometat, magram sanam am condițiam de mihvaltho, manam de ragat ai sitir eve bigav turtiet obașii. Xandashor debit, xanşerik debit, xandashor debit, xanşerik debit. Da sabolot, chans şerigeba da ayase ertat qopna. Şveneriam, şveneri informatsia. Ese igi chven saubrob da aset temaze. Ra movlena moichkaris, ra siakhle, ra sasiketo siakhle mo ra akhali movlena an ra moichkaris tkuenken modit ayase. Uakhloesi tqeebi. Ekhla kariera, biznesi, finansebi mnakhutaba. Cariera, businessi, finanțebi. Როგორ ხედავს უახლოეს დღეებს ლენორმანი, cariera, businessi, finanțebi. Ragața მთავრდება ცუდი პერიოდი თქვენ ფინანსურ მდგომარეობაში, ragața მთავრდება. Შეიძლება იყოს ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ragața ახალი აღმავლობის. Თქვენ არ ხართ მარტო, აი ამ საქმიანობაში ვიღაცასთან ერთად ხართ, ვიღაცა გეხმარებათ თქვენ, ვიღაცა გიდგათ გვერდით. Დაი ნახეთ, როგორი ძალიან ნაყოფიერი, ძალიან მყარი, ძალიან სტაბილური ინფორმაციაა თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით. Ეს რაც შეეხება ფინანსურ დამოკიდებულებას, ფინანსურ ინფორმაციას უახლოეს დღეებში. Ეს მოიჩქარეს თქვენკენ. Შემდეგ ჯანმრთელობა. Ვნახოთ აბა უახლოესი დღეების ჯანმრთელობა, რა ინფორმაცია მოიჩქარეს თქვენკენ. Აბა ვნახოთ. Რა მოიჩქარეს თქვენკენ უახლოეს პერიოდში. Ვნახოთ უახლოეს პერიოდში. Დაფარულია ინფორმაცია, სავარაუდოდ შეიძლება ეს რაღაცა პურნალობის რაღაც პერიოდს გადიხართ, ან შეიძლება ანალიზები გაქვთ ჩაბარებული, ან რაღაცა მოკლედ აი რაღაცას ელოდებით, რაღაც ინფორმაციას ელოდებით ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და მოვიდა კიდევაც აი ჯანმრთელობის პრობლემა. Შემდეგ მშვენიერი კარგი გზა ჩანს, აი ეს არის დასტაში ყველაზე ჯანსაღი, რომ თქვენ აი ენერგიებით სავსე არკანი. Da tuzis monetebi, ეს არის ავადმყოფობაზე და ყველაფერზე გამარჯვება. Აი ესეთი არის პასუხი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Შემდეგ. Შემდეგ რაც შეეხება სოციუმში თქვენს ურთიერთობას, ხალხთან ურთიერთობას, აბა ვნახოთ ხალხთან ურთიერთდამოკიდებულება როგორია თქვენი. Როგორია ხალხთან ურთიერთდამოკიდებულება ოჯახში, ოჯახის წევრებთან დამოკიდებულება, აბა ვნახოთ. Am nachot ojakhshi. Ragatsa mtavrdeba, tkvens sheileba is konflikturi urtiertoba iqos da is mtavrdeba. Shemdeg ak amodis ragatsa dghis gzaze erti tsamit. Aha, eto esa es aris dakavshirebuli, es aris dakavshirebuli ragats sheileba sasamartlos karti chans ragatsa visats aqs es. Sasamartlo problemebi da sasamartlo sakme daqebuli. Uakhloves dgheebshi chans garkveva ai am sakmis da vnakhot akhla visats ainteresebs es sasamartlo gadaqvetileba rogor gadaqdeba. Როგორ გადაწყდება თქვენთვის ძალიან სასიკეთოთ, მინდა გითხრათ, ძალიან სასიკეთოთ, ათიანების გული ამოვიდა და სათქვენოდ, აი რო იტყვენ, სათქვენოდ ამოვიდა. Და ეს იქნება თქვენი სიძლიერის და რაღაც ენერგიის და ემოციური ფაქტორი, რაღაც ემოციურად გაძლიერდებით, ემოციურად.
ეს იქნება რაღაცა მოტივაცია, რაღაც ახალი საქმის წამოსაწყებად, რაღაც სიხარული და უფრო მეტი ხალისი დამკვიდრდება. აი ნახეთ თქვენ სამოხედით. Კოცოტკობა ქალბატონზე ვსაუბრობდი ამ ნახანს. Თქვენ სამოხედით. Ai ესეთნაირად და ეს დაკავშირებულია ყველაფერი ემოციებთან, რა თქმა უნდა, და ეს რაღაცა გაქვთ გადასალახი უახლოვეს პერიოდში, ეს რაღაც თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით. Მოდით ნახოთ ახლა ძალიან მალე მოვში მე ეს პირველი ვარიანტის ინფორმაციის წაკითხვა დავამთავრე და აბა მეორე ვარიანტსაც შემოგთავაზებთ ბარემ. Მეორე ვარიანტსაც. Ესე იგი, რა მოვლენა მოიჩქარის თქვენკენ? Რა მოვლენა მოიჩქარის თქვენკენ თქვენ ცხოვრებაში უახლოვეს პერიოდში, უახლოვეს დღეებში? Ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობები, როგორ ხედავს უახლოვეს დღეებში პირადი ურთიერთობებს. Უფ, შენიერი ნახეთ, მაგრამ ეს როგორი ურთიერთობაა, იცით? Ხან რო ხართ ერთად და ხან არა. Ხან ხართ ერთად, ხან არა, მაგრამ როცა ხართ, აი ძალიან ბედნიერი ხართ თქვენ, როცა ხართ ერთად. Ეს პიროვნება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Ამოვიდა რაღაცომღაც აი ეს. Ამოვიდა ეს და თქვენსა და აი ამ დაწყვილებას შორის ამოვიდა აი სამწუხაროდ ეს. ეს არის, ესე იგი, აქ როგორც ხედავთ, არის ცოცხი და რაღაც ესეთი გასასუფთავებელი იარაღები. Ეს ასუფთავებს, შეიძლება ასეც გავშიფროთ, რომ რაღაც ხდება გასუფთავება თქვენს ურთიერთობაში უარყოფითი ენერგიებისგან. ესეც მოიაზრება ეს ინფორმაცია. Უარყოფითი ემოციებისგან ხდება გასუფთავება. Მით უმეტეს, რომ აქ პაჟის კვერთხები ამოდის, კვერთხი უფრო სწორად, კვერთხის პაჟი, ეს არის ენერგიული, რაღაცა ისეთი ტემპერამენტიანი, თქვენს მიმართ სურვილით აღსავსე ადამიანი. Და თქვენ წამოხვედით აი აქ, თქვენს მიმართ აი ესეთი კარგი დამოკიდებულება. Უახლოვესი დღეების პროგნოზი. Აი ესეთია პირად ურთიერთობებში და ამოხვედით თქვენს გაძლიერებული ამ ურთიერთობაში. Მოდით ნახოთ შევეკითოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ხო? Აი პერსპექტივა, ნახეთ როგორი კარტი ამოვიდა. Რაღაც გაჟღერდება ძალიან ძალიან თქვენთვის სასურველი რაღაც ინფორმაცია ჩაგესმით ყურს, შეიძლება მისი მხრიდან შეიძლება რომ მიყვარხართ, შემოკარგო, მოდი დავოჯახდეთ, შემოკარგო. Ეს არის სანატრელი სიტყვები ყველა ქალბატონისთვის, ხო ესეა. Მოდი დავოჯახდეთ, დავქორწინდეთ, ჯვარი დავიწეროთ. Აი ეს არის ბედნიერება, ხო? Და მოდით, აი ყველას გისურვებთ, აი რომ აი ასეთი სიტყვები ეთქვას თქვენთვის პარტნიორს. Მოდი დავქორწინდეთ საყვარელო. Აი ესე. Ეს იყო პირველი ვარიანტი, ესა უფრო სწორად მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობების ინფორმაცია. Რას უნდა ელოდოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოვლენა მოიჩქარის უახლოესი დღეები? Შემდეგ წარმატება, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. Კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან. Ეს არის მეფეს კვერთხი. Აბა ნახოთ. Აი ნახეთ, რაღაცა სიმძიმე და რაღაცა სიდუხჭირე თუ როგორ ვთქვა, თქვენი უკმაყოფილება გადის თქვენი ცხოვრებიდან ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან დაკავშირებით. Და რაღაცა დასტაბილურება ხდება. თითქოს განახლებას ითხოვს თქვენი საქმიანობა, არა? Განახლებას ითხოვს, არა? Აბა დაფიქრდით თუ არა. Რაღაცა განაახლეთ, რაღაცა საჭიროა, რაღაც ახალის შემოტანა თქვენს საქმიანობაში. Რაღაც ინფორმაცია მოდის თქვენკენ, თითქოს რაღაცა კრეატიული გეგმა, კრეატიული რაღაცა მიზანი დაისახეთ და განაახლეთ თქვენი საქმიანობა. Რაღაც შეიძლება ახალი საქმეც წამოიწყოთ, ახალი საქმის წამოწყებაც შეიძლება მოხდეს თქვენს მიერ. Ერთი წამით, აბა ეს რა ქვია, როგორ განვითარდება ეს მოვლენები ფინანსებთან დაკავშირებით?
ფინანსებთან დაკავშირებით. აი ხო გავლებით რაღაცა ძველს, დრომოჭმულს და დაძველებულ ვარიანტებს თქვენს რითაც მუშაობდით და რითაც სარგებლობდით, აი ფინანსების მოზიდვასთან და შემოსვლასთან დაკავშირებით. Თქვენ სამსახურთან დაკავშირებით, ეს ყველაფერს ამ ყველაფერს უშვებთ წარსულში. Და თქვენი ფიქრები ამ ყველაფერზე დაკავშირებით, რვიანი თასების რვიანი ჩანს აქ. თქვენი კმაყოფილება. Აი რაღაცა თავდება, ჩემო კარგო აქ ისევ გამოჩნდა. Და თქვენი საუბარი ახლობლების ოჯახის წევრების, აი ამ ყველანი რაღაც ძალიან ყველანი ჩაბმული ხართ აი ამ საქმეში. ახლობლები, მეგობრები, შეიძლება ყველანი არიან ჩაბმულები, რომ დაპირებულები არიან ახალ სამსახურს, ახალ რაღაცა საქმიანობას. გამოიჩინეთ სიფრთხილე საქმიანობასთან დაკავშირებით. აი ესეთი. Აი ნახეთ თქვენი ძალიან ისეთი რაღაც კარგი ამბავი ჩანს, რომელიც გაგახარებთ, აი მოდის თქვენკენ. Კარგი ამბავი, დაბა რა ამბავია ეს? Ნახეთ. აქ ამოდის ტუზების გული. Ეს არის დიდი სიხარული. Დიდი სიხარული, რომელიც თქვენთან მოდის თქვენ ცხოვრებაში უახლოეს დღეებში. Ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან და კარიერასთან დაკავშირებით. Ახალ სამსახურთან დაკავშირებით. Ეს იყო მეორე ვარიანტი. დაბა ვნახოთ ახლა ჯანმრთელობა ვნახოთ. Ჯანმრთელობა ვნახოთ და მე მგონი პირველი ვარიანტის ეს დამავიწყდა, რა ქვია, ჩანაფიქრი, ჩანაფიქრი უახლოეს დღეებში. კი, პირველ ვარიანტში დამავიწყდა. ეხლავე პირველი ვარიანტის, ესე იგი, ჩანაფიქრი უახლოესი დღეების ჩანაფიქრი. Როგორ განახორციელებთ? აბა ვნახოთ, როგორ განახორციელებთ პირველი ვარიანტელები უახლოეს დღეებში თქვენს ჩანაფიქრს. აბა ვნახოთ, უახლოეს დღეებში თქვენს ჩანაფიქრს როგორ განახორციელებთ პირველი ვარიანტელები. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, შევხედოთ სიფრთხილით. სიფრთხილით უნდა გაიაროთ ეს გზა, ძალიან დიდი სიფრთხილით. Და მე მგონი თქვენ ხედავთ, რომ აქ არის ტუზის კვერთხი ამოვიდა. ეს არის მიზანდასახულობა, დიდი ენერგია, ძალიან სწორი გზა, რასაც თქვენ ადგახართ. აი და გამარჯვება ფაქტიურად გზა, რომელსაც მიყავხართ გამარჯვებამდე. Უმოდაც ეს გზა უნდა გაიაროთ ძალიან ფრთხილად, აი გაჩვენებთ. Ეს გზა უნდა გაიაროთ ძალიან ფრთხილად. Აი ეს არკანი მოგიწოდებთ სიფრთხილისკენ. Ხო, ეს იყო პირველი ვარიანტის, ესე იგი ჩანაფიქრი. დავუბრუნდი პირველ ვარიანტს, იმიტომ რომ დამავიწყდა მე ეს ჩანაფიქრზე მომეწოდებინა პროგნოზი. Რა შეეხება მეორე ვარიანტის, ესე იგი რა ზევა ჩვენ ახლა ჯანმრთელობაზე მისული მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტის ჯანმრთელობა, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტის ჯანმრთელობას. გადასარევად. ძალიან კარგად. აი ნახეთ, როგორც ეტყობა ქალბატონს ეხება ეს საუბარი, ქალბატონის ჯანმრთელობა. აი ესე გამოიყურება. თქვენი ემოციები, ცოტა ემოციური მხარე კი უნდა მოიწესრიგოთ ისე. ემოციური მხარე. აი ნახეთ, თლიანობაში ყველაფერი ეს დასტაბილურდება. დასტაბილურდება უახლოეს დღეებში. აი თქვენი ჯანმრთელობა, რაღაც ემოციური ფონი დასტაბილურდება. შემდეგ არის, ესე იგი, რა მოდის შემდეგ? თქვენი ჩანაფიქრი, მოდი აღარკვინა, გადავახტეთ ამას სოციალურ ფენებში თქვენს ურთიერთობას. ანუ რატო უნდა გქონდეთ ახლა ცუდი ურთიერთობა, რა ვიცი. Ну, каргит вткват, майнц уахловес дღეებში რა მოიჩქარეს თქვენკენ, აბა სოციუმიდან, საზოგადოებიდან რა მოიჩქარეს თქვენკენ, თქვენი ურთიერთგაგება უახლოვეს დღეებში, აბა ვნახოთ სოციუმიდან რა მოიჩქარეს თქვენკენ. რაღაცა დაფარული ინფორმაცია, რომელიც რაღაც კარგ ამბავს შეიცავს. Კარგ ამბავს, ეს არის მონეტების 10-იანი, მშვენიერია. ფენერია, უფრო ეს უკავშირდება რაღაცა ფინანსებს, სავარაუდოდ.
და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი უახლოეს დღეებში. აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგს გამოიღებს თქვენთვის. როგორ წარიმართება ეს საქმიანობა? თქვენი ჩანაფიქრი. ნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრი ჩანს გზა. ესა ინტერესოა. თქვენი ჩანაფიქრი სადაპირებს წასვლას, რაღაცა სიფთხილისკენ რომ მოგიწოდებთ, იცით თქვენ, არკანი? Თქვენი ჩანაფიქრი, თქვენ ჩანაფიქრთან მიმართებაში და აგრეთვე დიდი ემოციები, აი ნახეთ, დიდი სასიხარულო ემოციები. გადასარევი. ესე იგი, რაღაცა სიფთხილისკენ მოგიწოდებთ, ძალიან თითქოს სარისკო რაღაცა საქმეა, მაგრამ რო იტყვიან თქვენს ხელთ, გაგიმართლებთ, გაგიმართლებთ, მაგრამ მაინც ფრთხილად იყავით. ასჯერ გაზომეთ ხო, თითოეული ნაბიჯი, ასჯერ გაზომეთ, შემოკარგო. და ნუ კარგი, კარგი პასუხი ჩანს ბოლოს. კარგი პასუხია, მშვენიერი, კარგი. თქვენ რო დაგაკმაყოფილებთ ისეთი პასუხი. აი ნახეთ. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აი. აი. აი ესე გამოიყურება, აი ეს თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებთ მეორე ვარიანტი. კეთილი. ესე იგი, ჩვენ განვიხილეთ დღეს ორი ვარიანტი უახლოეს დღეებში, რა მოიჩქარის თქვენკენ. განვიხილეთ პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ახალი სამსახური, ფინანსები, ჯანმრთელობა, ადამიანებთან ურთიერთობა, სოციუმში ურთიერთობა, სოციუმში მიწერ-მოწერა და ასე შემდეგ. შემდეგ და ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი როგორ განხორციელდება უახლოეს დღეებში. აი ესეთი სიტუაცია გელოდება თქვენ უახლოეს დღეებში. მე მგონი მშვიდობიანი ინფორმაცია მოგაწოდეთ. მეც კმაყოფილი ვარ, ისეთი არაფერი არ იყო აქ გასანერვიულებელი. გაითვალისწინეთ იქ გაფრთხილებები და ყველაფერი კარგად იქნება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის, შეგახსენოთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის პირადად. კონკრეტულ თქვენს მიერ შედგენილ კონკრეტულ შეკითხვებზე, თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით იქნებით უკვე შეიარაღებული, გაფრთხილებული და არ ვიტყვენ, აღარ გეტკინებათ, აღარ გეწყინებათ თუ ვთქვათ რამე გელით თუ და თქვენ სასიხარულო მოვლენებსაც ძალიან ისე კარგად და ობიექტურად შეხვდებით ყველაფერს. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებო, ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და სიყვარულის და სიხარულის მომტანი ყოფილიყოს. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა ქონოდეთ.